მოგესალმებით ეთერში ახალი სამზე თორნიკე კვერენჩხილაძესთან ერთად. Policiam Kartuli Otsnebis Akhalkhalakis Officis Mepatrone Georgi Mkhchiani daakava rogorc politikuri partiis koalitsiis tsevrma Georgi Zhvaniam ganatsghada samartal damtsavebi dakavebuls gakhirovebuli shenobis ukanono privatizebas edavebian. Zhvanias informatsiit Officis gakhirovebamde Mkhchianis misamartit adgili khonda Mukharas. Georgi Mkhchiani samartal damtsavebma tsuxel daakhlobit 11 saatistvis daakaves. Rogorc Georgi Zhvani atsghadebs dakavebuli am droistvis Akhalkhalakis Policiis ganqopilebashi imqopeba da mistvis brali jer ar tsauqenebiat. Dakavebis mizezi, როგორც განიმარტეს, არის სისამართლის კოდექსის, ანუ რას უკანონეს სისამართლის კოდექსის 210 მუხლის მიხედვით და პრეზიდენტის პალესტინებს, ანუ ხალხი უფლების დამდგენი დოკუმენტის შედგენა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის შეფასებით ჩეპესე გლობალ კონტაქტ კონსალტინგის საკუთრების დაყადაღება კანონ დარღვევით მოხდა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მიიჩნევენ, რომ სახელმწიფოს აკისრია ვალდებულება გაატაროს ეფექტური ღონისძიებები დანაშაულთან ბრძოლის კუთხით, თუმცა აღნიშნული პროცესი უნდა წარიმართოს სამართლიანობის პრინციპისა და კანონის მოთხოვნათა დაცვით. მათივე შეფასებით სახელმწიფო ვალდებულია განსაკუთრებული სიფრთხილე გამოიჩინოს, როდესაც შეზღუდვების გავრცელება მედიის სფეროს ეხება. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მიიჩნევენ, რომ ბინაიდან საქმის წარმოება დაწყებული ამომრჩევლისთვის მოსყიდვის ფაქტზე და არ არსებობს ბრალდებული პირი, როგორც დანაშაულის ჩამდენის სუბიექტი, სასამართლოს მიერ გამოტანილი განჩინება ქონების დაყადაღების შესახებ წარმოადგენს საპროცესო კანონმდებლობის დარღვევას. მართლმადებელი ეკლესია დღეს წმინდა მოციქულების ბართლომესა და ბარნაბას ხსენების დღეს აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით უწმინდესმა და უნეტარესმა ელია მეორემ სამების საკათედრო ტაძარში წირვა აღავლინა. პატრიარქის კურთხევით 24 ივნისი ახალგაზრდობის დღედ გამოცხადა. ელია მეორემ წირვის დასრულების შემდეგ ახალგაზრული მოძრაობა დავითიანი დალოცა და ახალგაზრდობის დღე ოფიციალურად აკურთხა. კვირის განმავლობაში ახალგაზრდობის დღისადმი მიზღვნილი კულტურული ღონისძიებები გაიმართება. წირვის დასრულების შემდეგ პატრიარქმა მრევლი დალოცა და იქადაგა. სამებაში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ევანი შვილი ოჯახის წევრებთან ერთად იმყოფებოდა. ახალგაზრდობა, ეს უდიდესი ძალა და ეს უდიდესი ძალა უნდა იყოს გამოყენებული სასიკეთოდ, უნდა იყოს გამოყენებული ჩვენი ქვეყნის ყოველი ოჯახის საკეთილდღეოდ. დღეს ძალიან მადლიანი დღეა, დღეს უწმინდესმა დალოცა ზოგადად ახალგაზრდობა. ძალიან გახარებულები ვართ, მე მთელი ახალგაზრდობის სახელით შემიძლია ვისაუბრო და ეს მადლი, რაც უწმინდესმა დღეს ჩვენ გადმოგცა, დავკვება მთელი ცხოვრების განმავლობაში. ჩვენ აუცილებლად გავითვალისწინებთ მისი უწმინდესების რჩევებს. ესეთი დღე არ ხშირი არ არის, მისად თავად პატრიარქი გლოსავს, იმიტომ რომ აი ბავშვებსაც შეატყობს სახელზე, როგორიც მოყოლებული გახარებულები არიან. ყველა დიდხანს უკვე ელოდებოდა ამას, ვიცოდით ერთი თვით ადრე, რომ ეს დღე იგეგმებოდა და ამ შემთხვევაში ახალგაზრდა ქრისტიანი დემოკრატები, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, მნიშვნელოვანი დღესასწაული, პატრიარქის ძალიან საინტერესო და ცხადია ჩვენთვის მისაღები ინიციატივა, რომ დღევანდელი დღე ივნისის ბოლო კვირა გამოცხადდეს ახალგაზრდობის დღედ. ეს ნიშნავს იმას, რომ მისი უწმინდესობა ყოველთვის უდიდეს მნიშვნელობას ანიჭებდა და ანიჭებს ახალგაზრდობას. თბილისის დინამოს და საბჭოთა კავშირის ნაკრების ექსფორვარდის რამაზ შენგელიას სამოქალაქო პანაშვიდის სპორტის სასახლეში 12 საათიდან მიმდინარეობს სამზიმლის გამოსახატად სპორტის სასახლეში ვეტერანი ფეხბურთელები, პოლიტიკოსები და რიგითი მოქალაქეები შეიკრიბნენ. რამაზ შენგელია 21 ივნისს 55 წლის ასაკში გულის შეტევით გარდაიცვალა. ფეხბურთელს ამ წუთებში სპორტის სასახლიდან გამოასვენებენ, მას საბურთალო სასაფლაოზე დაკრძალავენ. გასული საუკუნის 70-80-იან წლებში თბილისის დინამოს მიერ მოპოვებულ წარმატებებში რამაზ შენგელიამ დიდი წვლილი შეიტანა. იგი ორჯერ საბჭოთა კავშირის საუკეთესო ფეხბურთელად აღიარეს. შენგელია დღემდე ფეხბურთის ფედერაციის საპატიო ვიცე-პრეზიდენტი იყო. 1991 წელს ევროპის საუკეთესო ფეხბურთელებისთვის განკუთვნილ ოქროს ბურთის ნომინანტთა შორის მე-7 ადგილი დაიკავა. ბავშვობიდან ძალიან პატარა ასაკიდან მომიწია მასთან ურთიერთობა, ჯერ დუბლებში, მერე ნაკრების გუნდის უფროსი იყო. არაჩვეულებრივი წესიერი კარგი კაცი და
რა ფეხბურთელიც იყო ალბათ ხაზის გასმა ამას არ ჩვენ. თქვენ დავკარგეთ. არა მარტო დიდი ფეხბურთელი, ქართული ფეხბურთის ვარსკვლავი და არა მარტო ქართული ფეხბურთის, არამედ დავკარგეთ ადამიანი, რომელიც დაჯილდოებული იყო ყველა იმ თვისებებით, რაც გამორჩეულ პიროვნებას უნდა გააჩნდეს. დიახ, რამაზ შენგელია იყო დიდი ფეხბურთელი და დიდი ადამიანი. რამაზ შენგელია უდიდესი ფეხბურთელია, სოფლოს ერთ-ერთი უდიდესი ფეხბურთელი, საუკეთესო ფეხბურთელი. მე ფიქრობ რომ დღეს ქართველი ხალხი ვერ ვაფასებს ჩვენ ამ საუკეთესო შვილებს და რამაზე არ ამარდო დიდი ფეხბურთელი იყო, არამედ დიდი ადამიანი იყო. კონკურენციისა და სახელმწიფო შეწყვეტების სააგენტომ კომპანია Stereo Plus-ის შავსიაში შეიყვანა. სააგენტოს ვებგვერდზე კომპანიის შავსიაში რეგისტრაციის მიზეზად სახელმწიფო შეწყვეტების შესახებ ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების არასრულად შესრულებაა დასახელებული. სააგენტოს ინფორმაციით Stereo Plus-მა აჭარის მთავრობის სახელმწიფო დაწესებულება ტელევიზიისა და რადიომაუწყებლობის დეპარტამენტს სათანადო მომსახურება ვერ გაუწია. შავსიაში შესვლის გამო შეპეს Stereo Plus-ი 1 წლის განმავლობაში ტენდერებში მონაწილეობას ვეღარ მიიღებს. აჭარის ტელევიზიას 4 წელია მსახურები. აი ამის შემდეგ ჩვენ შევატყობინ, რომ აქნათ მეთქი ფოსფაჟო მომზადებაში ვარ, როგორც კი დასრულდება ეს ამბავი, რა შემი აღგდგეთ მეთქი. აი დეოკუპაციის შემდეგ, როცა ჩამოვარეს ტერიტორიის იმენდაზიანება, დღემდე ვერ ავიდივართ მაგის გაკეთებას. სარელოქსები და დაზიანებულია ეს შიგნით სისტემებში ნატრიუმი, როგორც ისეთ მოიპარეს კომპიუტერები, რაღაც კოდები წარმოებულია. პროცესის გამარჯვებაში ვცხადია, რომ ვერ იმას ვიზადებ, მაგრამ მედია ახლა ეს რო სხვა ორგანიზაცია ყოფილიყო, არ გამიგვერდებოდა და იმის მაგერად გვერდში დაგიდგეს რაღაცა იმასაკენას, ჯარინები დაუკისრებია ჩვენთვის და რაღაც შეხედვების შავსიებში შევიყვანოთ და ასე შემდეგ. მხოლოდ და მხოლოდ სასამართლოებ და მხოლოდ და მხოლოდ. პროში გამოჩდება ალბათ. ამ ჯარიმასაც ასეც გამოკისრება, ესეც ზარალი იქნება ჩვენთვის და საერთოდ არავისიაში მოვიგულისხმეთ. კონტროლის პალატის პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახური პოლიტიკურ პარტიებისადმი ფიზიკური პირების მიერ გაკეთებული შემოწირულობების შესწავლას იწყებს. როგორც კონტროლის პალატის განცხადებაში აღნიშნული, პირველ ეტაპზე უწყება 32 ფინანსური ოპერაციის კანონიერებას გამოიკვლევს. მონიტორინგის პროცესში პირველ ეტაპზე გამოვლინდება შემოწირულობათა გარკვეული კატეგორია, რომელთა დასაბუთებულობა დამატებით კვლევას საჭიროებს. კოალიცია ქართული ოცნება დღეიდან კარდაკარის კამპანიას იწყებს. კარდაკარი ერთდროულად 63 ოლქში დაიწყება და მთელ საქართველოს მოიცავს. პროცესში კოალიციის 10000-მდე აქტივისტი ჩაერთვება. ისინი შემოსილი იქნებიან კოალიცია ქართული ოცნების ლოგოთი გამოსახული მაისურებით. კარდაკარი 2 კვირის განმავლობაში ჩატარდება და აქტივისტები გამოკითხვას დილის 10 საათიდან საღამოს 10 საათამდე აწარმოებენ. კამპანიის დასრულების შემდეგ კოალიცია მონაცემებს სიების დაზუსტებისა და უზრუნველყოფის კომისიას გადაუსვამს. კარდაკარის შესახებ მაია ფანჯიკიძემ განცხადება რამდენიმე დღის წინ გააკეთა. ბალტიმორში მოკლული ქართველის ბექა ზარდიაშვილის ცხედარი დღეს ნიუ-იორკის მართლმადიდებლურ ეკლესიაში გადაასვენეს, სადაც მას პანაშვიდს გადაუხდიან. ზარდიაშვილის ოჯახის წევრების განცხადებით მას სამშობლოში 27 ივნისს გადმოასვენებენ. გადმოსვენების ხარჯებს სახელმწიფო დაფარავს. 23 წლის ქართველი რამდენიმე დღის წინ თანამშრომელმა მოკლა. მკვლელობის ზუსტი მოტივი ჯერჯერობით უცნობია. წინასწარი ინფორმაციით მათ შორის შელაპარაკება მოხდა, რის გამოც ზარდიაშვილს მან 3 ჭრილობა მიაყენა. ეჭვმიტანილი პოლიცია მკვლელობიდან რამდენიმე საათში დააგავა. საყოველთაოდ აღიარებული ნორმების დაცვის შემთხვევაში რუსეთს საქართველოზე კეთილი მეზობელი არ ეყოლება. ამის შესახებ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა გრიგოლ ვაშაძემ უკრაინულ გამოცემას ზერკალო ნედელისთან ინტერვიუში განაცხადა. მინისტრის თქმით, საქართველოს პრეზიდენტმა აიღო ვალდებულება არასოდეს გამოიყენოს ძალა ოკუპირებული ტერიტორიების დასაბრუნებლად. მოგვიანებით კი ოფიციალური თბილისი ვაჭრობის მსოფლიო ორგანიზაციაში რუსეთის გაწევრიანებას დათანხმდა. პირველმა დიპლომატმა რუსეთის მოქალაქეებისთვის სავიზო რეჟიმის ცალმხრივად გაუქმებაზეც ისაუბრა. საქართველოში რეგისტრირებულ უცხო ქვეყნის მოქალაქეულ ტოლვილთა ყოველწლიური სავალდებულო რეგისტრაცია ხვალიდან დაიწყება. რეგისტრაცია ტოლვილთა და ჰუმანიტარული სტატუსის შესახებ მინისტრ კობა სუბელიანის ბრძანების შესაბამისად ხორციელდება. ტოლვილის სტატუსის მქონე პირები, რომლებიც საპატიო მიზეზით დადგენილ ვადებში რეგისტრაციას ვერ გაივლიან, 2012 წლის 1 აგვისტოდან 31 აგვისტოს ჩათვლით სამინისტროში უნდა გამოცხადდნენ. კარელის რაიონში ძლიერი წვიმის შედეგად არხი ადდდა და საცხოვრებელი სახლები დატბორა. მოვარდნილმა ნიაღვარმა ყველაზე მეტად სტალინისა და წერეთლის ქუჩების მცხოვრებლები დააზარალა. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები შემთხვევის ადგილზე ამ დრომდე არ მისულან. კი რამე გაგვაჩნდა
მოსავალიც გავიხუშა 20 ასიანზე. ბადლები წვით გაიებს. რა ქონდა თან სარდაფში? სარდაფში ყველა გაფქილი, ხატო, წიწილები და მეხოცა. მოსკოვის დოროგომილოვსკის სასამართლომ გოჩა ძასოხოვის ძმას ელგუჯა ჯინჭარაძის მეცახელად რემბოს მკვლელობაში დამნაშავეცნო. 39 წლის რიჩარდ ძასოხოვს სასამართლოს გადაწყვეტლებით 9 წლით და 5 თვით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. საქმის მასალებიდან გაირკვა, რომ 2010 წლის 10 სექტემბერს გოჩა ძასოხოვის ძმა სასტუმრო უკრაინაში იმავე ბანკეტზე იმყოფებოდა, სადაც ელგუჯა ჯინჭარაძე. ბანკეტის დასრულების შემდეგ რიჩარდ ძასოხოვი და ელგუჯა ჯინჭარაძე ტარას შევჩენკოს სახელობის სანაპიროზე გავიდნენ, სადაც მათ შორის დაწყებული კამათი ჩხუბში გადაიზარდა. შედეგად რიჩარდ ძასოხოვმა სტეჩკინის პისტოლეტიდან რემბოს ორჯერ ესროლა. საქართველოს თურქეთის საზღვართან ხანძარი უკვე ლიკვიდირებულია. საქართველოს საზღვრიდან 700 მეტრში ტყეში ხანძარი გუში საღამოს გაჩნდა. თურქეთში არდაღანის პროვინციის ფაცხოვის რაიონში ცეცხლის გაჩენის სავარაუდო მიზეზად მწყემსების დაუდევრობა სახელდება. სტიქის ლოკალიზება პირად კონტროლზე ჰქონდა აყვანილი არდაღანის პროვინციის გუბერნატორის სპეციალურ წარმომადგენელს საჰინ ტაჰირს. ამ წუთებში რუსეთში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეები აქციას მართავენ. აქციის მიზანია რუსეთის ტერიტორიაზე მცხოვრები მოქალაქეების საქართველოს საპარლამენტო არჩევნებისთვის რეგისტრაცია, ინფორმირება და საარჩევნო პროცესში ჩართვა. აქცია მოსკოვში გიორგიევსკის სკვერში მიმდინარეობს. კამპანია 26 მაის კიევში მრავალრიცხოვანი აქციით გაიხსნა. ანალოგიური აქცია ავსტრიის დედაქალაქ ვენაშიც გაიმართა. საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის გლობალურ კამპანიას მომავალშიც გააგრძელებს. საქველმოქმედო ფონდ ატუს ზუგდიდისა და ცაიშის ეპარქია სოფელ ნარაზენში ეკლესიის სამშენებლო სამუშაოების გაგრძელების უფლებას არაძლევს. ატუმ ეკლესიის სამშენებლო სამუშაოები ერთი კვირის წინ მას შემდეგ დაიწყო, რაც საპატრიარქოსგან ჯგუფმა ქართულ სამუშაოების დასრულების თაობაზე წერილი მიიღო. ნაცხადო, რომ ნარაზენის ტაძრის სამშენებლოში იყო კორექტურა შესატანი გუმბათთან დაკავშირებით, ხოლო მშენებლები, როგორც ჩვენ გადმოგცეს, ძალიან ჩქარობენ, ცდილობენ, რომ რაღაც თვითნებურად დააჩქარონ, დაამთავრონ ეს ტაძარი. მარნეულის სოფლებს ქესალოსა და ამბაროვკას 20 დღეა სარწყავი წყალი არ მეწოდება. წყლის გარეშე დარჩენილ სოფლებში მოსავალი ნადგურდება. უწყობი შეწუხებული ადგილობრივი მოსახლეობა პრობლემების მოგვარებას ქვემო ქართლის გუბერნატორ დავით კირკიტაძის განითხოვს. ოც посмотрели. Первый гавдит теслებს, ვუვლიდით, მუშაობდით, მთელი ოჯახი. აი შეხედეთ, ამის დარგვა შეიძლება მიწაზე, არ შეიძლება. გაფუჭდა, ჩვენი შრომა წყალში ჩაიყარა. ჩვენ თანხა სახელმწიფოსაც გადაუხადეთ, მაგრამ წყალი მაინც არ არის. სულიად სამართლიანი პრეტენზია მათი, მაგრამ ჩვენ დღეს შევხვდით აღნიშნ მოსახლეობას, შევხვდით აბელიორაციის ხალხს, ვინც ამ რეგულირებას უკეთებს აღნიშნ პრობლემას და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ დღის განმავლობაში შევეცდებით, რომ ნაწლებული მაინც მოვაგროვოთ ეს პრობლემა. თუ საერთო ჯამში ეს პრობლემა გადასაწყვეტია, დღეს ვერ გადასწრება და ვფიქრობთ, რომ მომავალი წელს პრობლემა აღარ იქნება ამასთან. თბილისის მერია ქვაფენილების შეცვლას გეგმავს, რისთვისაც 600,000-მდე ლარი გამოიყოფა. აღნიშნულ ტენდერზე წინადადებების მიღება დღეს დაიწყება და 29 ივნის დასრულდება. გამარჯვებულმა კომპანიამ დაზიანებული ქვაფენილი უნდა მოხსნას და საფუძველის მომზადების შემდეგ ქალაქში ქვაფენილი რიყის ახალი ქვებით უნდა შეცვალოს. სამუშაოები 2012 წლის 31 დეკემბრამდე უნდა დასრულდეს. ანაკლიაში აფხაზი ხალხისადმი მიმართული ქართველი ახალგაზრდების აქცია გამართება. ახალგაზრდული მოძრაობის ჩაერთეს ინიციატივით თბილისელმა და ზუგდიდელმა ახალგაზრდებმა აფხაზ თანატოლებს გაერთიანების სურვილით ქართულ და აფხაზურ ენებზე მიმართეს. ღონისძიება თეატრალიზებული იყო და მასში 200-მდე ქართველი ახალგაზრდა მონაწილეობდა. გამოშვებას უცხოეთ ის ახალი ამბებით განმოგზავნეთ. აზერბაიჯანის პრეზიდენტმა ილჰამ ალიევმა 76 პატიმარი შეიწყალა. ამნისტია 9 ოპოზიციონერ აქტივისტად შეეხო. ისინი 2011 წლის აპრილში ოპოზიციის არასანქციონირებული აქციის დროს დააგავეს. გათავისუფლებულ ოპოზიციონერ აქტივისტებს შორის პარტია მუსავათის ერთ-ერთი ლიდერი არიფ ჰაჯილიცაა. ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები, დამოუკიდებელი ოპოზიციური მასმედია, ინტელიგენციის წარმომადგენლები და ზოგიერთი პარლამენტარი ჩვენს განთავისუფლებას დაჟინებით ითხოვდნენ და დარწმუნებული ვარ, ჩვენი გამოშვების მიზეზი სწორედ ეს გახდა. ციხეში ყოფნის დროს პოლიტიკური აქტივობა არ შემიწყვიტავს და როგორც პარტია მუსავატის ერთ-ერთი ლიდერი, ხვალიდან დემოკრატიული რეფორმებისთვის ბრძოლას გავაგრძელებ.
ეგვიპტე საპრეზიდენტო არჩევნების ოფიციალური შედეგების მოლოდინშია. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ქვეყნის ახალი პრეზიდენტი რამდენიმე საათში უნდა გამოაცხადოს. პრეზიდენტობის ორივე კანდიდატის მხარდამჭერები მთელი ღამის განმავლობაში ქაიროში იყვნენ შეკრებილები. აჰმედ შაფიკი და მუჰამედ მორსი თავს გამარჯვებულად მიიჩნევენ. მუბარაქის ყოფილი მთავრობის მეთაური აჰმედ შაფიკი ფეისბუქის თავის გვერდზე აცხადებს, რომ ის უკვე პრეზიდენტია. უბედური შემთხვევა კანადაში, ქალაქ ელიოტ ლეიკში ორსართულიანი სავაჭრო ცენტრის სახურავი ჩამოინგრა. ინციდენტის შედეგად 4 ადამიანი დაშავდა, თუმცა მაშველები არ გამორიცხავენ, რომ ნანგრევებში ხალხი კიდევ იყოს. უსაფრთხოების მიზნით შენობაში ელექტროენერგია გამორთეს, დროულად მოხდა სავაჭრო ცენტრის პერსონალისა და ვიზიტორების ევაკუაცია. შენობის სახურავზე ავტომობილების ღია სადგომი იყო განლაგებული. კონსტრუქციამ სავარაუდოდ სიმძიმეს ვერ გაუძლო. პარიზის შემოგარენში ირანელების მასშტაბური აქცია კონფერენცია გაიმართა. ირანის წინააღმდეგობის ეროვნული საბჭოს მიერ ორგანიზებულ ღონისძიებაზე დასასწრებად ევროპის სხვადასხვა ქალაქიდან აჰმადინეჯადის რეჟიმის მოწინააღმდეგები 100,000 აქტივისტი ჩავიდა. ისინი ირანში პოლიტიკური ცვლილებების მიზნით საერთაშორისო საზოგადოებას თეირანზე ზეწოლის გაძლიერებისკენ მოუწოდებენ. ღონისძიებაზე მოწვეულ სტუმრებს შორის იყვნენ ამერიკელი სენატორი რობერტ ტორიჩელი და ნიუ-იორკის ყოფილი მერი რუდი ჯულიანი. ირანის რეჟიმი ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ჩვენი მოტყუების გზით ვირთულ პროგრამაზე მუშაობა გააგრძელოს. ეს კი არამარტო მთელს რეგიონს, არამედ მსოფლიოსაც საფრთხეს უქმნის. მსოფლიოში მშვიდობისთვის ირანში ახალი რეჟიმია საჭირო. ირანელმა ხალხმა თავისი უფლებების გამოყენება უნდა შეძლოს. ესპანეთის 30-მდე ქალაქში ბანკის შენობებთან საპროტესტო აქციები იმართება. ესპანელები ფინანსურ ინსტიტუტებს ხალხის ძარცვაში ადანაშაულებენ და მთავრობის ეკონომიკურ პოლიტიკას აპროტესტებენ. აქციის მონაწილეები ევროკავშირსა და ესპანეთის ხელისუფლებას ბანკების გადარჩენის ინიციატივის გამო აკრიტიკებენ. ესპანეთის ხელისუფლება ბანკების რეკაპიტალიზაციისთვის ევროჯგუფს ფინანსურ დახმარებას თხოვს. ევროკავშირი მცადა ბანკების დასახმარებლად 100 მილიარდი ევრო გამოყოს. ამ ქვეყანაში მხოლოდ დიდრებს ეხმარებიან, სწორედ მათ, ვინც ბევრ ფულს იპარავენ. თუ ადამიანმა პური ან სოსისი მოიპარა იმისთვის, რომ ოჯახი გამოკვებოს, მას ციხეში სვამენ. ხოლო ბანკის წარმომადგენლები, რომლებიც მილიონებს იპარავენ, იახტებით, ვილებითა და ფუფუნების საგნებით ტკბებიან. იუტასა და კოლორადოს შტატებში ტყეიწვის ცეცხლის ჩაქრობას ქარის უშლის ხელს. ხანძარმა ათასობით ჰექტარი მიწის ფართობი უკვე გაანადგურა. ცეცხლი დასახლებულ პუნქტებსაც მიუახლოვდა. მიმდებარე ტერიტორიებიდან მოსახლეობის ევაკუაცია მიმდინარეობს. კოლორადოში 62 წლის პენსიონერი დაიღუპა. პრემიერა მულტიპულტის სამყაროს თეატრში შემეცნებითი ხასიათის სპექტაკლს რეჟისორი გოჩა ხვიჩი ადგამს. პიესა წითელი ყვითელი მწვანე მოზარდებისთვისაა გათვლილი და პატარა მაყურებელს საგზაო უსაფრთხოების წესებს მხიარული ფორმით გადასცემს. ანუ იდეა გაგვიჩნდა, დიდი ხნის წინ რომ გავკეთებინა მსგავსი ტიპის სპექტაკლი საგზაო წესებზე და შემ ქალბატონ ირმა მალაცედას დავაწერნეთ პიესა. კი არის, ეს უფრო დამრიგებლური სპექტაკლი და არის ძალიან მხიარული. არის ორი ჯამბაზი, რომელმაც არაფერი არ იცის, მართვის მოწმობა თუ საჭიროა ისიც არ იცის, როცა მანქანას ატარებს და ყველაფერს სწავლობთ ეხლა. პირველი ფრანგული კვირეული კავკასიაში სიმონ ჯანაშიას სახელობის ისტორიის მუზეუმში რამდენიმე დღეა ბიზნეს კომპანიების გამოფენა მიმდინარეობს. ღონისძიებაზე წარმოდგენილია ახალი ფრანგული ბრენდი, რომელიც მალე ქართულ ბაზარზე შემოვა. გამოფენაზე დამთვალიერებელს შესაძლებლობა აქვს იხილოს ქართველი და ფრანგი ხელოვანების ფოტოები და ნახატების გამოფენას. დღევანდელი ღონისძიებები ფრანგი შემსრულებლის მასტერკლასები დასრულდება ფრანგული კვირეული თბილისში ხვალდაიხურება. 15-მდე კომპანია გამოფენილი, არის სატრანსპორტო კომპანიები, პრომეთეა ვოიაჟი მაგალითად, რომელიც არის ტურისტული კომპანია, მონტე ნაპოლეონი, რომელიც არის ტანსაცმლის კომპანია, კარფური, რომელიც პირველად შემოვიდა საქართველოში, არის მსოფლიო მასშტაბის ჰიპერმარკეტების ქსელი. As you know, we are going to open the store in a few weeks. ეს კვირეული შესანიშნავი შესაძლებლობაა ჩვენთვის, რომ ქართულ მომხმარებელს გავაცნოთ პროდუქტი. ძალიან მიხარია, რომ დღეს აქ ბევრი დამთვალიერებელია და ისინი აგემოვნებენ ქართულ ფრანგულ პროდუქტს, რომელიც ჩვენ სუპერმარკეტში გაიყიდება. ამ დროისთვის სულ ეს იყო უახლესი ინფორმაცია. ზუსტად 6 საათზე დავბრუნდებით დარჩი ჩვენ სახლზე.